7 ნოემბერს შარლი ებდოს რედაქციაზე განხორციელებული თავდასხმის გამო და ტერორიზმის პრევენციისთვის ესპანეთის მთავრობა შენგენის ქვეყნებში სასაზღვრო კონტროლის დაწესების მოთხოვნით გამოდის. ესპანეთის შინაგან საქმეთა მინისტრის ახალ ინიციატივას აფასებენ საქართველოში. იმ შემთხვევაში თუ ევროკავშირის ქვეყნებს შორის სავიზო რეჟიმი აღდგება, როგორ აისახება საქართველოში ვიზა ლიბერალიზაციის პროცესზე და როგორია საქართველოს როლი ტერორიზმთან საერთაშორისო ბრძოლაში? ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყვით. Та შემთხვევაში ესეთ მეორე საკავშირში არ არის ჩვენ საქართველოს და ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა, ეგრეთ წოდებული არის ცალკე თემა, ის არის ხო. ასე გამოახმაურა პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ესპანეთის შინაგან საქმეთა მინისტრის წინადადებას შენგენის ზონაში სასაზღვრო კონტროლის დაწესების შესახებ. ესპანეთის ხელისუფლება შენგენის შეთანხმების დებულების გადახედვის მოთხოვნით გამოდის და შეთანხმების მონაწილე ქვეყნებს შორის სასაზღვრო კონტროლის შემოღებას ითხოვს. ასეთი ზომების მიღება აუცილებელია ბოევიკების გადაადგილების საზღუდად, რომლებიც ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან ევროპაში ბრუნდებიან. ესპანეთის შინაგან საქმეთა მინისტრის წინადადების გათვალისწინების შემთხვევაში, როგორ გაგრძელდება ევროკავშირთან საქართველოს ასოცირების პროცესი, ამაზე ქართული მხარე საუბრობს. ვიქტორ დოლიძე მიიჩნევს, რომ მსგავსი ნაბიჯები ტერორიზმთან ბრძოლის წინააღმდეგ სასრულ შედეგს ვერ გამოიღებს. მე არ მგონია მართალი გითხრათ პირველ რიგში, რომ ეს რაღაცა ეფექტური მექანიზმი იყოს, გამომდინარე იქიდან, რომ ტერორიზმთან ბრძოლა მარტო ამითი არ შემოიფარგლება, მით უმეტეს თუ კი შევა შენგენის ზონაში, ჩემი საზრით. საფრანგეთში შევა, ბელგიაში შევა თუ ჩეხეთის რესპუბლიკაში პიროვნება, ეს არ უნდა ნიშნავდეს იმას, რომ არალეგალურად ისედაც ვერ უნდა შედიოდეს. მე უკვე შიგნით მოძრაობა ბუნებრივია განკაცებული. ჩემი აზრით ეს არუშელის პრობლემის მოხსნა. დოლიძისაგან განსხვავებით სავიზო რეჟიმის გამკაცრება ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაბიჯად მიაჩნია კახა გოგოლაშვილს. ევროპული კვლევების ცენტრის ხელმძღვანელი არც იმას გამორიცხავს, რომ პროცესის დაწყების შემთხვევაში საქართველო ევროკავშირ შორის ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი შეფერხდეს. შეიძლება ეს მოხდეს მაინც იმის გათვალისწინებით, რომ მომავალში კიდე უფრო დაიძაბება ალბათ ესეთი სიტუაცია. პირველ რიგში ეს დაკავშირებული იქნება ალბათ სწორედ იმ ქვეყნებიდან იმიგრაციაზე საფრანგეთში, ანუ შემოდინებაზე მოსახლეობის, საიდანაც ტერორიზმის საფრთხე მეტად გამომდინარეობს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ ეხლავე დაიწყოს რაც შეიძლება ქმედითი ზომების მიღება იმისათვის, რომ ჩვენ პრობლემები არ შეგვექმნას უვიზო რეჟიმის მიმოსვლასთან დაკავშირებით, რომელსაც გვპირდება ევროკავშირი 2016 წლისთვის. ტერორიზმთან წინააღმდეგ ბრძოლაში ჩართვაზე ასოცირების ხელშეკრულებაშიც არის აღნიშნული დოკუმენტის თანახმად, საქართველო როგორც ორმხრივ, ისე რეგიონულ და საერთაშორისო დონეზე იღებს ვალდებულებას, ებრძოლოს ტერორიზმის ყველა ფორმას და მოახდინოს მისი პრევენცია. მეტი უფრო სიღრმისეული თანამშრომლობა სამართალდაცვა ორგანოებს შორის, პოლიტიკურ დონეზეც ალბათ კონსულტაციები იმისთვის, რომ აი საქართველო იყოს ჩაბმული ამ საერთაშორისო ბრძოლაში ტერორიზმის წინააღმდეგ. და ამის გარდა ალბათ აუცილებელი იქნება თვითონ შიგნით, ქვეყნის შიგნით გარკვეული, ასე ვთქვათ, მე არ საუბრობ გამკაცრებაზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უფრო აქტიურად უნდა იმუშაოს პოლიციამ, სამართალდაცვა ორგანოებმა, იმისათვის რომ აღკვეთილი იყოს ნებისმიერი გადაადგილება საქართველოს ტერიტორიაზე ან ტერორისტული ჯგუფების, ან თუ გნებავთ ინდივიდუალურად ტერორისტების. 7 იანვარს შარლი ედბოს რედაქციაზე განხორციელებული თავდასხმის გამო 11 იანვარს პარიზის ცენტრში ტერორიზმის წინააღმდეგ მსოფლიო ლიდერებმა სოლიდარობის მარში გამართეს. სწორედ შექმნილ ვითარებას უკავშირდებოდა ესპანეთის შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება.